მე მინდა მოკლედ აგიხსნა თვითონ რა არის აორტა. ეს რა მოგიტანია? ჩვენ იმიტირებული ბუშტი გვაქვს მონებრივია, რომელიც ამ შემთხვევაში განასახიერებს აორტას. აორტა ეს არის მაგისტრალური მთავარი სისხლძარღვი. თქვენ მოგახსენებათ, გული ეს არის ტუმბო, რომელიც სისხლს გადაისვრის. ეს გადასვლილი სისხლი ადამიანის ორგანიზმში გულიდან აორტაში გადადის. ეს არის მთავარი სისხლძარღვი, რომელსაც შემდგომ აქვს ძალიან ბევრი განშტოება და ის ამარაგებს მთელს ჩვენს ორგანიზმს სისხლით. ეს არის მთავარი სისხლძარღვი, რომელსაც აქვს ძალიან ძლიერი ელასტიურობა, ის ძალიან მაღალი წნევას უძლებს მარტივ კედლებიც ხელ, კანტარიანობა. ხელია ელასტიური ქსოვილი, რაღაც მიზეზებისა და გამო. ხო. და ამაზე მე ეს თუმართან დაკავშირებით მიზეზებზე. ბუნებრივია, შესაძლებელია რომ ამ კედლის მთლიანობა ისე დასუსტდეს, რაღაც ნაწილში აორტა, ასე ვთქვათ, მისი მთლიანობის, ასე ვთქვათ, ელასტიურობის დაქვეითიდან გამომდინარე, შესაძლებელია რომ გამოიბურცოს. აი ამისთვის გვაქვს ჩვენ მოტანილი მეორე ბუშტი. აი ამ მოვლენას, აი ამ მოვლენას ქვია აორტის ანევრიზმა. მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ როდესაც ანევრიზმა შესაძლოა წარმოიქმნას ჩვენს აორტაზე. ჯერ არ გახეთქო? არა. ეს უხშირესად შეიძლება ადამიანს, ჩვენ ამაზეც ვისაუბრებთ, ბუნებრივია და გავშლით ამ თემას, უსიმპტომოდ მიდის. ეს არის ყველაზე საშიში. აი ეს გათხელებული კედელი, სადაც სისხლი მოძრაობს, ბუნებრივია, არის ნაღმი შეიძლება ითქვას ადამიანის ორგანიზმში, რომელიც მისთვის სიცოცხლისთვის საშიში გართულების მიზეზი შეიძლება იყოს. ანუ არაფერი არ გტკივა, არაფერი არ გაწუხებს და უცებ. რეალურად აორტა, რომელსაც აქვს ესეთი ანევრიზმული გამობურცულობა თუ გამობერება. კონდეს ისე რომ ვერ გაიგო. და შეიძლება დაირღვეს მისი მთლიანობა. დაირღვეს? დავარღვიოთ. და მაშ ასე. დაირღვა. და რა ხდება რომ დაირღვა მთლიანობა? ეს შეიძლება იყოს ადამიანის სასიკვდილო განაჩენი, ლეტალური, იმიტომ რომ ჩაიღურება სისხლი და ამას მოყვება ის შეუქმნება. ანუ ეს მომენტია უკვე გასკდა და всё, მორჩა ყველაფერი. თუმცა არიან პაციენტები, ვინც გადაურჩნენ, ხო? რა თქმა უნდა, არსებობს ამის პრობლემების მეთოდები, რომ ამ ზომამდე არ მივიდეთ, ეს მისი მთლიანობა არ დაირღვეს და ეს ისე მოხდეს, მისი ასე ვთქვათ, ლიკვიდაცია და ამოღება და ვთქვათ, ასე ვთქვათ, მკურნალობა, რომ ადამიანს ასეთი სიცოცხლისთვის საშიში დაბადება და ძალიან ღირია ანევრიზმა, იმდენი გამიგია გარშემო. მაგრამ ერთი არ გაგვიგია და მეორეა სტატისტიკა, რატომღაც როგორც ამბობენ, არ ვიცი, მამაკაცებში უფრო გახშირებულია. მამაკაცებში უფრო მეტი გვხვდება. რატომ? თუმცა აცხადებს, იმიტომ რომ სიზარღვოვანი პათოლოგიები იგივე მამაკაცებში უფრო მეტია, გულ-სისხლძარღვთა სისტემის პათოლოგიები, ვიდრე ქალბატონებში. და თქვენ ესტროგენები გიცავთ. ხო და მოდით, იმდენი შეკითხვა გაგვიჩნდა, მოდით ჯობს პროფესიონალების თემები მოვიწვიოთ და გავცეთ ამ შეკითხვებს პასუხი. მინდა სტუდიაში ვთხოვო ბატონებს კარდიოქირურგი, მედიცინის დოქტორი ზაზა კაციტაძე და ვახტანგ ყიფიანი, ენდოვასკულარული ქირურგი, მედიცინის დოქტორი. აგრეთვე მოგესალმებით ბატონებო. დაბძანდით. გამარჯობა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მოგესალმებით. გაგვეკეთებინა ეს პატარა მიმისურათი. და მოდით, თუ შეიძლება სანამ ძირითად ნაწილზე გადავალთ, რომ გითხრათ, აი თქვენი მომართვიანობის მიხედვით, თქვენი გამოცდილებით როგორია თქვა საქართველოსი რეალობა და სტატისტიკა. საქართველოს სტატისტიკა არის მსოფლიო სტატისტიკასთან ფაქტიურად ახლოს. ესე იგი, ყოველი 100000 ადამიანის პოპულაციაში ეს დაავადება ხდება დაახლოებით 400-500 შემთხვევაში. საქართველოს რეალობა არის ის, რომ მუცლის აორტის ანევრიზმებზე და გულმკერდის აორტის ანევრიზმებზე სადღაც წელიწადში 80-მდე, ჩვენ ქვეყანაში 80-მდე ჩარე ასე სხვადასხვა ტიპის ჩარევა ხორციელდება. ანუ ხდება გადარჩენა, ხო, პაციენტის? დროული გადარჩენა მისი. დროული გადარჩენა. დიახ. დაახლოებით აი ეს არის სტატისტიკა, უმეტი პროცენტი უფრო მამაკაცების არის და აღინიშნოს, რომ ამ ბოლო დროს არის ტენდენცია ამ უნალობის დასთან საქართველოში, რაც საიმედოა. მე მაინტერესებს ეს ძალიან მარტივი კითხვა, რა იწვევს ზოგადად აი ამ ერთის ხრივ რაღაცა ბუშტ ანევრიზმას? რამდენ მიზეზია? პირველი საქართველოს რეალობიდან გამომდინარე ეს არის უმკურნალებელი ჰიპერტონია, როცა ელემენტარულად ადამიანს არ სწავს წამალს. ანუ ეს მარტო ქართველებს გვაქვს ეს? როცა არა, არა, მარტო ქართველებს არ, ზოგადად სოფლიოში ეს არის, მაგრამ ქართველებში გამოხატულია ემბრიულ თარიღებს წამალს. ეს არის მეორე არის გენეტიკური ფაქტორები, მარფანის დაავადება, აი მაღალი ადამიანები ელფის სახე აქვს, დაწვეტილი ცხვირი, დაწვეტილი ყურები, ნეკნები ძალიან წვრილია. ან ეს უფრო მიდრეკილები არის. მიდრეკილები და შინითა გარსის ელასტიურობა დაკარგული აქვს. მესამე არის აორტალური სარკვლის სტენოზები, თანდაყოლილი აორტალური სარკვლის სტენოზები, მთავარი მიზეზია ქოლესტერინი, ან ქოლესტერინის ჩალაგება აორტის კედლებში და ვენერული დაავადება. აა, არ შეიძლება ბევრი მიზეზი ქონია. სიფილისი ერთ-ერთი პირველი გამომწვევია, სიფილისური აორტა ქვია. ერთ-ერთი ხშირი მიზეზი არის აორტალური აღმავალი აორტის ანევრიზმების დისექციის გასკვთომის ერთ-ერთი ყველაზე პირველი ის არის.
Salam, Mrs. Zebski, there are two rooms about it, what she lebatit all Madgan Haragas, it was condes, Chum Tota gave you symptoms in Tarablobaze, almost that percent, the gas commission to Shiletalur Tardeban, who supplies statistics, the Ambobs, that Dana Chisham Toshes, Sheleba is medios threat to symptoms, and minimal rich will be. I rugo Sheleba Muitsnus, but see him tomorrow. Salam Gaska de Besset, as a Saram. Quen Zanet Homozat, Potentilet, Alobagas, Nushem Trovashi, Tawamate de Strop, S. Inchem Trovashi, two patienti, transported deba, Kirugi, Klinikash, Trollat. There is Drozalian Syria, and then you head out Gasclomilian and Rizmisa, Letalobar Saka, Magali, Gasclom, Madame de Chivis, as Procentian Pactura, two patienti, very Motasteba Drova Klinikash, Letalobas Procent. I actually be Manam de Chivis Aris, Segi, Chivili Arab, some Arabs, Zoma, Giganturia, Didia, Machinaris, Utsis, Artisan Musician, Telis Donazet, Kivili, Gunkadis, Artisan Musician. Ხოაში ყლაპის გაძნელება ტკივილი ბუნკერის მიდამოში და ამიტომაც არის რომ ხშირად ეს პაციენტები ხვდებიან კარდიოლოგიურ კლინიკაში სტენოკარდიის დიაგნოზით. Ანუ დიდი თუ არის ამ შემთხვევაში თქვა ტკივილი შეიძლება აღმოჩნდეს. Თუ არ მდებარეობს პატარა ანევრიზმა, ან აორტაზე, ან მუცელში როგორც თქვენ თვით, ან თავში, ეს მიმდინარეობს. Თავის სხვა მოვლენაა, ამაზე ახსოვს. Ანევრიზმის ზომა პირდაპირ კორექციებაში არის მის გასკვნობაზე. Two aneurysms, zoma aragemateba, 5 mm. ძალიან პატარა. 5 cm, ბოდიში 5 cm. Ну, ამ ხელას ადგას. ماشي, მისი გასკვნომის ალბათობა არის 2%, 3%. Მაგრამ 5 cm ზევით მისი გასკვნომის და ეს იზრდება. გასკვნომის რისკი უკვე 25%-ია. საკმაოდ დიდი. Და რამდენად ინტენსიურად მატულობს, თქვა, თუ ეს ინდივიდუალური, ანუ ეს არის ყოველ თუ პაციენტს აღენიშნება უკვე ანევრიზმა, რომელიც 5 cm-ზე ნაკლები ზომის არის, მან ყოველ 6 თვეში ერთხელ უნდა გაიაროს სკრინინგი. Angiochirurgical and cardiac screening. Magram, me ma interesse sum kurnaloba. Vt kwa ta mo vachine rom me ma kusane aneurisma. Rogor xteban kurnaloba. Kurnaloba im tavare mizeze bis ga mizeze bze darkmar ats itvos. Pirveli tsnebis regulireba, khas tkuen arge mukhreba. Anu pirdapir operatsiaze ar mikhald kho. Itneba da ma kus magalitsen. Magalitsneba unde hipertoniki unda. Hipertoniki unda iqot khangzlio tuna atarebdet. Khangzlio, dia. Khangzlio tuna atarebdet. Meore aterosklerozis kurnaloba. Да, მუდმივი სკრინინგი, ანუ 6 თვეში ერთხელ ხდება ეხოსკოპიურად, ან აი რა დროს არის ოპერაციული ჩვენება? ჩვენ ეს გვაინტერესებს ახლა შემთხვევაში თქვენ. Да, დამოკიდებული არის მეთოდებზე, ასაკზეა დამოკიდებული, რომ რომელი რა ასაკის არის პაციენტი. აი მილიმეტრი ახსენე თქვენ, სად არის ოპერაციის ჩვენება? 5 55 მილიმეტრი, 50-55 მილიმეტრი, ეს არის ოქროს სტანდარტი, ამას რო გადაშვებთ, ხალხად ჩვენება არის ოპერაცია გაკეთდეს, მაგრამ თუ არის ახალგაზრდა მამაკაცი 40 42 45 18, მაშინ უკვე 45-ს ჩვენება. დიახ. თუ არის თანხვედრი აორტალური სარკვლის სტენოზი, რაც იწვევს პოსტვენტურ გაფართოებას აორტის, იქ უკვე თუ სარკვლიც უნდა გამოცვალო და საორდო სარკვლიც იცვლება, მაშინ აღმავალი აორტაც იცვლება 45 მმ-ზე და ზე. ერთ-ერთი რთული და დიდი ოპერაცია. კი, ძალიან რთულია ხა, რა თქმა უნდა. მაგრამ თავარია რომ აღმოაჩინოს როზე. ხო, თქვენ თქვით რომ წელიწადში ერთხელ სკრინინგი და რაღაც კურნალობა. შესაძლოა რომ დაპატარავდეს ეს ან გაქრეს თავისი. თუ ის რჩება იმ ზომაზე რაც არის. კი, მის დაპატარება არ პატარავდება, უბრალოდ არ უშვებთ რაღაც ზომის მერე რა კურნალობის ფონზე. გასაგებია. ოპერაცია. აი, იცით რა, უკაცრავად ნერიკო, ჩვენ გვინდა რომ ვისაუბროთ ოპერაციაზე, იმიტომ რომ რაღაცა დიდი შანსი არსებობს იმისი რომ ოპერაციულად გა. აგვიხსენით რა ხდება ამ ოპერაციაზე? Რა ხდება და რა მეთოდი არსებობს აორტის მოშორების ქირურგიული მეთოდი, რასაც ქვეს ძალიან მარტივ ესე რომ ვთქვა, ლაპაროსკოპია, თოროკოტომია, ან სტერნოტომია. Ну, ანუ გუნდების გახსნა, ან ეკნებთან გახსნა, ან მუცლის გახსნა, პირდაპირ მისვლა დაზიანებულ აორტასთან, იმის ამოჭრა და ახალი გრაფტის ჩაკერება. Ну, ახალი პროტეზის ჩაკერება. ეს მარტივად იქნება. ჩვენ ხედავთ ახლა გრაფიკულ გამოსახულებას. ხო, ეს სხვა, ეს არის ეს არის ენდოსკოპია. Ну, რა, იცით როგორ არის ქირურგიაში, თანამედროვე ქირურგიაში, ნებისმიერ სფეროში, ხო, ახალს რა შეიძლება გააკეთებ? Ну, გაჭრა არის, გაჭრა, გაკერვა არის, გაკერვა, ნაკერი არის, ნაკერი, ხო? ჩვენთვის არის ასე ასე ვიღაცა ეს ყველა. ხო, აი, იცით როგორ არის, რომ დღევანდელ დღეს ყაი ყველაფერს ამცირებ კურნალობის ვადებს, პაციენტს უფრო უსაფრთხო კურნალობ გაძლევს ტექნიკური პროგრესი. დიახ. ეხლა რას ნიშნავს? ღია წესით ოპერაცია ითვალისწინებს განსაკუთრებით აღმავალი აორტის რკალი, ითვალისწინებს პაციენტის ღრმა გიპოთერმიას. ანუ გიპოთერმია რას ნიშნავს? ეს არის პაციენტის ტემპერატურის გაცივება
დაახლოებით 18-დან 16-დან 21-მდე. რა საჭიროა? გეტყვით, რომ დავიცვათ თავის ტვინი. იმიტომ რომ თუ გვჭირდება და საკმაოდ შემთხვევაში გვჭირდება აორტის რკალზე ჩარევა, აორტის რკალიდან გამოდის ორი მნიშვნელოვანი სიძარღვე თავის ტვინი. საძილი არტერიები მხარ თავის ღერო მარცხენა წერტილზე და მესამე არტერია მარცხენა ლავწქვეშა არტერია. ანუ ნორმალურ ტემპერატურის პირობებში თავის ტვინი რო არ მოგდეს, ხო 5 წუთი ფაქ. ხო, 5 წუთია, ხო ზღვარი. 5 წუთია ზღვარი, მის მერე უკვე შეგვცევა ტემპერატურა. როცა პაციენტს ჩვენ ვაციოთ 16 გრადუსზე, 18 გრადუსზე, ხო უკვე გვაქვს 45 წუთი. როცა მთლიანად ვაჩერებთ, ხერო სისხლის მიმოქცევას, ანუ თავის ტვინზე აღარ ვერევით. თავის ტვინის სისხლის მიმოქცევას არ ვინარჩუნებთ. თუ ვინარჩუნებთ 25-ზე ვაჩერებთ. გვაქვს 45 წუთი, აი 45 წუთში უნდა ჩავოდეთ, რომ გამოვთვალოთ რკალი. ესრება ამ 45 წუთში ეს რკალი აღწევს კი, მაგრამ მე მაგას როგორ არიცით, რომ მე მოყვება ძალიან ბევრი რთული გართულება, ანუ შეიძლება მოყვეს თერმოს უკმარისობა, ღვიძლის უკმარისობა, ვისცერალური ტოტების, ანუ მსხვილი ნაწლავის, სანწვრილი ნაწლავის განგრძელებებში. არა, არა, დისექციას იგივე განშრევებას, ამას შეიძლება მოყვეს, ისემია მოყვება ნაწლავის ნეკროზი. ანუ ოპერაცია არის ერთ-ერთი იყო ამ დღევანდელ ეტაპამდე. გზა როცა აღმოვლე აორტის ანევრიზმას, ან გულმკერდის აორტის ანევრიზმას, მუცლის ან რკალის ამას კურნალობთ. განსაკუთრებით არის ზოგი აორტის ანევრიზმა, მაგალითად კალი დასრული აორტა, რომელიც ერთად როცა არის, ბევრ შემთხვევაში არაოპერაბელურად ითვლებოდა, იმიტომ რომ იმდენად მაღალი რისკია ხანდახან ოპერაცია. ეხლა უკვე ესეც კეთდება. კეთდება, იმიტომ რომ შემოვიდა ახალი ტექნიკური მიღწევა, რომელიც გაძლევთ ამ საშუალებას. ისე მარტივად ლაპარაკობთ ამ ყველაფერზე, რომ მე ცოტა ცუდად გავხდეთ. ერთი კარგინი აქა კატო იკაპილია. რომ სიკვდილიანობა ძალიან შემცირებულია, რაც აი ეს მეთოდი არსებობს. რამდენი ადამიანი გადარჩა სწორედ აი ამ მეთოდის საფარებით? სტატისტიკა თუ გაქვს? თქვენ სტატისტიკა არის ესეთი, გართულებების რისკი ენდოპროტეზი ამ მეთოდზე, ეს მეთოდზე აპარაკი არ აღემატება 1.9%. ეს არის საკმაოდ დაბალი ლეტალობის, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი ოპერაციების, გულისხმობ ენდოპროტეზირება აორტის, კალის, მუცლის აორტის დაახლოებით 1%. ნებისმიერი ორგანოს აორტის? არა, დიახ, ნებისმიერი ორგანოს ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ძალიან ცოტაა госпиტალიზაციის დრო. და ოპერაციის ხანძრები. და ძალიან მნიშვნელოვანია. აჭრეთ ყოველი შეიძლება გადაწყვეტა. არა, აგიხსნით, ის როგორ არის, მან გაჭრა არ ხდება. უკვე ხდება ფეხიდან ან აორტაში პატარა განაკვეთიდან ხდება სიზაღვის ჩხლეტა და ამ სიზაღვიდან შედის ეს მოწყობილობა, რომელიც იხსნება დაზიანებული, დაუზიანებელი უბნიდან და ფარავს ამ დაზიანებულ ანევრიზმულ გაფართოებას. და თუ ხდება ესეთ შემთხვევაში, როცა თქვა ერთი ოპერაცია გაკეთდება ენდოვასკულარული ან ღია ფორმი და მე კიდე განვითარდეს აორტაზე ანევრიზმა. რეციდივების ალბათობა ენდოვასკულარული, აი სტენგრაფტის ჩაყენების შემთხვევაში არის ძალიან მინიმალური. მაგრამ შეიძლება განვითარდეს სხვა ზონაში ანევრიზმა, იმ ზონაში, რომელშიც არ იყო მანამდე. ან თქვენს პრაქტიკაში ყოფილა ასეთი შემთხვევა? ჩვენ პრაქტიკაში ეს ესეც ახასიათებს, როგორც აღმოვალ აორტას თუ წვლი, იქ როგორც ესე არის, თქვა გულმკერდის აორტის ან მუცლის აორტის, მე ეს პაციენტი წელიწადში ერთხელ კომპიუტერულ ტომოგრაფიას იკეთებს, იზრდება თუ არა ეს აორტა. ამ შემთხვევაშიც მნიშვნელოვანია სკრინინგი პაციენტის, კარგად ნამკურნალები პაციენტების, მაინც სკრინინგი რო არ არის ახალი ანევრიზმა, ანუ პროგრამატების ქვეშ უნდა ვატყობოს. ძალიან საინტერესო თემაა და ვფიქრობ, რომ ბევრი ადამიანის სიცოცხლე მართლაც შენარჩუნებული ამ ახალი მკურნალობით. მოდი ეხლა კიდევ ერთხელ მაყურებლებთან ერთად ნახოთ რის ჯგუფი ვინ არის და რისკ ფაქტორები და ერთად გადავავლოთ თვალი. ვის შეიძლება აღვენის? მოდი თაბა ცოტა ახლოს მივა რომ კარგად წავიკითხო. აორტის ანევრიზმის განვითარების რისკ ფაქტორები. პირველი, როგორც არსებობს, ანევრიზმის მქონეთა 90% მწევლია, მართალია? კიო. მართალია, ასე რომ გადააგდეთ მოწევა. გადავედით მეორე მიზეზზე. მაღალი არტერიული წნევა, ამაზე ბევრი ვისაუბრებდა, როგორც ჩანს, ნამდვილად მართალია, მოკლედ მაღალწნევიანობა მოუარი წნევას. მესამე, სქესი და გენეტიკა, ამაზეც ვისაუბრებდა მართლაც, მამრობითი სქესი უპირატესია. ორი მესამედი მამაკაცი. გენეტიკა წამყვანია. ერთ-ერთი წამყვანია, მართალია. გადავედი შემდეგზე, ასაკი წლების მატებასთან ერთად აორტა ნაკლებად ელასტიური და უკრივი ხდება. მართალი არის, ელასტიური კარგავს, კათეროსკლეროზული ფოლაქები ლაგდება და უკავადულად ხდება, მაგრამ ანუ ეს მართალია და ბოლო ინფექცია შესაძლოა დააზიანოს გულისა და აორტის ლორწოვანს. ასე ფილისი ციფილისი ერთ-ერთი ეს არის.
Castroia urti dan gamodis, Rusanam gadadis, Castroia urta, Smartsken la Vitskoša arterija. Ramde numit, nu bile de meni stai ocupa, autocatastrofa, și cum rog să stai ceha, gad mă uida, ar prea recote, cu ta ikada, gada ocupa, e toro, e kaiha, urta, e rog să sunt ceha. Motor, bolere, bis, șemtoia și. Arăris mișcându-l băieți că o gadmoar n-a dat, vala pe rid damtau da să câtil trebuie să mănânc. Eșarii riscul jucupi da am halva povestit la gai da igom. Mat când să cutrebuie să trile mărtet. Mengon țin sulavi câte tot. Ara ara. Țin tân valent muhta da ugh cronicul de secții se mașie gada suli calți picire bulia. Și așa cooperația ta cu mult magali riscă, dar mi-ar fi ucova că te tot îndoiești. Când alen cargiri am tăcut, albat, oila peri, am izdas, mă șez, lui, mi-a dat un cel, a cert, hela, da, mi-a ne echim, tam, da, mi-a vide, s-o dașe, imot, mă scol, este rinde, gai, că s-a analizat, rom dat suli, vi, o tam izgan, tum țara, es, zalian, cargi, da, cargi informația mea, vire, dres, aset specialiste, biar se bobe, rom lebit, hmert, ma dagi parot, magram, tu mohda, zalian, țire, 100% am dăm țire, deba, șansele, da, lui. Mă dobă, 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 m